წვეთში ქალბატონებოდა ბატონებო. გავაგზავნოთ იმენა. ვინ იყოს შემდეგი იმენა? მოდია ვარჩიოთ. Go let's play. უთმილესი, უსაყვარლესი, უკეთილესი და უთბილესი პიროვნება წვეთში, სული და გული ძმაო მარტო ადამიანი წვეთში. Help me go let's play. ადამიანი რომლის მიმართაც როგორც ვთქვი, პატივისემის, სიკეთის და სიყვარულის მეტი არაფერი გამაჩინე და არაფერი მქონია წვეთში. ადამიანი იგივე გამონაკლისი რომელზეც ცხოვრებაში ერთი ნორმალური რამეც არ გამიგია. იცით რატო? იმით რომ ყველაფერი კარგი ისმის წვეთში. ტიპზე ნორმალური რაღაც არ გამიგია, იმდენად კარგი და იმდენად უშესდომოარი ტიპი. ვისაც არ უნდა ვკითხო, ყოველთვის კარგს ამბობს ტიპი. ნორმალურსაც არა დაჟე, კარგს. ან ძალიან კარგს. ნორმალური ან ცუდი არაფერი არ გამიგია, ტიპი იმდენად კარგი ადამიანები პიროვნებაზე რა. პირადად არ ვიცნობ Google Let's Play-საც, რომ პირადად Google Let's Play-ზე კომენტარს არ გავ. მე რა გამიცანი ძმა? ამერიკაში 14 წელი ვიყავი, გამიცანი ძმა? ჩელენჯში მოდი მეთქი და ისო ომარას გადაეცითო არ მევასებავ ფეხბურთია არ და ჩატში ვიყავი აი მეთქიცო გავაკეთებ მაგრამ როგორც იუთუბერი პირადად რა პირადად რა აა ეს ეხლა შეიყვანა ძმა ეხა ეს ისა თემა იყო თლათ რო ვარ გაბრაზდესო მოდიო ჯერ კაკს ვიტყვიო ეხა ნახე მომწონს რა არ მომწონს Google Let's Play-ში მომწონს ის რომ სიახლეს თავაზობთ მაყურებელს, ყოველთვის ახალ-ახალ თამაშებს და ახალ-ახალ რაღაცებს იღებს და პირადად ბავშვობიდან ფეხბურთელი ვარ, ასე რომ ფეხბურთის კონტენტი და სპორტის კონტენტი ძალიან მიყვარს. ფეხბურთელი ვარო? და მივესალმები GLP-ს მცდელობას ყველაფერს რასაც აკეთებს. რა არ მომწონს ახლა პირადად GLP-ში იმენა და ძალიან რეალურად კონტროვერსიული არ იქნება. ყველა ჩევესები რომ ხაზი გაუსვა ამას რომ ეს ყველაფერი არის ერთი ჩოულები ადამიანის ერთი ჩოულებრივი აზრი ხალხო. თუ ვინმე არ მეთანხმებით? რესპექტი სუეჩი. მე პროსტა ჩემი პირადი აზრი მაქვს. პირველი რაც არ მომწონს Google Let's Play-ის კონტენტი პირადად არის თამაშებს იღებს რუსულად, რაც ცუდი არ არის, პროსტა მე არ მომწონს. კიდე ერთხელ გაუსვავ, რომ ცუდი არ არის ეგ, პროსტა მე არ მომწონს. იმიტომ რომ რუსული მე არ ვიცი პირადად და მე რა ისწავლე ძმა? ე ჩემი პირადი პრობლემა არის, ხო ხტები ეგ? ჩემი პირადი პრობლემა და მეტი არაფერი. რუსული არ ვიცი და არაფერი არ მესმის ხოლმე თამაშებში ვაფშე და ამიტომ ვერ უყურებ Google Let's Play-ის ვიდეოებს მე პირადად. და მეორე, ძალიან წყნარი ადამიანი არ და ძალიან მშვიდი რა. ანუ მაგით იმის თქვა მინდა რომ აი სტრიმსა უყურებ ხო? გეკონება აი როგორ თქვა, მაგრამ არაფერი საინტერესო არა, აი არაფერი სიკიჟე არ ხდება, ხო ხდები რა აი. ბიჭო, კედელი მენანება, ძმა, კედელს ვერ შევასკდები, კი ბატონო. თუმცა როგორ ახსნა, მაგრამ YouTube-ს რო უყურებ, ბოდიში მაგ სიტყვისთვის, მაგრამ მე ვასებ, როცა აი გიჟი სიროვები ხდება, რაღაცა აი არეულობა ზედახურა, ექშენი არის სიმძლე ქაოსი, ხო ხდები რა. Google Play ინტერნეტ წყნარი ინტერნეტ მშვიდი ადამიანია. Ну აი, როგორ თქვა, აი შევეცდები ახსნა რა, აი წარმოიდგინეთ აი როგორ თქვა, აი წარმოიდგინეთ ოკეანე. ოკეანე. და YouTube-ებს შევადარებ. Google Play არის იმენა ის წყნარი, ხო ხდები? მზიანა მინჩი როგორი არის? წყნარი მშვიდი ოკეანე იმენა, ხო ხდები? ზემოდან რო გადახედავ და იმენა მზისინა ფლესო ირეკლავს იმენა წყალი. ულამაზეს. დალიე რა მეც მო. ძირუ არის იმენა ყველაფერი, რო ჩანს იმენა ქვემოთ ლამაზად ქვები გამჭირვალე როარ და ყველა ყველაფერი აი picture perfect არა ჩაულებეი 4K-ში რო არის დედამიწის და ზღვის გამოსახულება გადმოტანილი რა მაგრამ მე რაც მევასება YouTube-ერებში პირადად როცა უყურებ არის იმენა აღელვებული ოკეანე იმენა მამას რო იხნავს ქაო ვინ იხნავს მამას ტალღები ჭეკაკუხილი ელვა ხზე კიდე კაი დედას იხნავს ვარ და ხო რა აი მევასება мама კიდე ნიჩიო ხო ხდები YouTube-ერებში ასე რომ ვაიმე დავიღალე ლაპარაკით რამდენი ხანია გამოჩერებლად ლაპარაკობ და ასე რომ ჩემი პირადი მოღამით ხო ანუ მე როცა Google Let's Play-ს უყურებ ვიდეოებს ეგა პირადი აზრი და მეტი არაფერი. პროსტა მუღამს ვერ ვისწორებ, იმიტომ რომ იმდენად წყნარი და იმდენად შვიდია კონტენტი Google Play Channel-ზე, რომ ჩემთვის პირადად არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ხო ხდები რა? ამიტომაც შემელია უყურო, მაგრამ რო თქვა რომ ვისწორებ მუღამს, ტყუილი იქნება სიმართლეს გაუმარჯოს რა. ასე რომ ეგ იყო იმენა ჩემი პირადი აზრი Google Play-ზე, მაგრამ როგორც თქვი, ეს იყო ჩემი პირადი აზრი და მეტი არაფერი. თუ გინდას უკლესზე დაიგინეთ ჩემი. სადა? ბრალოკია ძმა, სადავი რა ბიჭო? ეს ხალხო, არც გამიტყდება არც არაფერი. ერთი ჩოვლებრივი ადამიანის აზრია ჩემი, რაც ვთქვი Google Play-ზე და მეტი არაფერი ხას უსვავ იმენა. ხას უსვავ მაგას ვეჩი. ასე რომ Google Play-ს იმენა ჩემი აზრით ჩავსვავ პირადად იმენა ადამიანისთვის შეიძლება საყურებლად, საკაიფო იყოს ზოგადად, მაგრამ ეს ლისტი არის ჩემ გემოვნებაზე შექმნილი, ხო ხდები? ასე რომ ნორმალურში ჩავსვავ რა. არც იქით არის, არც აქეთ რა, ხო ხდები? ანუ როგორ თქვა რა. კარჩე,
თავისუფლად შეიძლება Google Play-ზე აქ იყოს რა. დარწმუნებული ვარ 95% ადამიანს YouTube-ზე რო კითხო Google Play-ი აი აქა აი საუკეთესოში. მაგრამ როგორც ვთქვი დახან მე არ მომწონს იმენა წყნარი და მშვიდი კონტენტის ხურება და აღებლებული ზღვის ხურება მირჩევნია ნელ და წყნარი ზღვისას ან ოკეანის. ბათუმში უნდა ჩამო. ხო? მაგიტომაც რა ვაქვს ნორმალურში ხალხო რა. ნუ გამთიბავთ და ნუ გადამივლით მაგის გამო ხალხო. ჩემი პირადი აზრია ეგ და მეტი არაფერი იმენა. არ გადაუვალოთ. გავაგზავნოთ Switch-ში. Switch-ი აგზავნოთ. კაი. დღეიდან ჩვენ სტრიმზე დედის სად არის კლავიატურა რა მე უნდა მის დედას სადა არის სიო დღეიდან გიჟი ვარ ძმა Redzerg აღებლებული ზღვის ყურება ჰა ეხა კრანს მოუშვებ და გაყურებინებ ძმა კაი დალში წავით არა Redzerg-ს მოკითხა კაცო პრობლემა არ არის გადაო ეხლა ნორმალურ ეფში ჩანსო ბიჭო ეს რა გამიგე ეს არის ზურგში დანა ფეხბურთი მევასებაო კაი კაციაო მიყვარსო ბიჭო პროსტა ბიჭო აღელვებული ზღო არ არისო ჩე მე მეუნება ой 30 ჩამოვდი ვარ რედს ой მზადე ой მე თან დაიკიდეთო ბიჭო თან როი დაიკიდეთო იქაო დაიკიდეთო აღარ ეტევა ძმა, რაღამდენი გადავიკიდოთ მაგის დედაოთი. არა, კედელს ნახდათ ვერ შევასკდები ძმა, რას ლაპარა გავანგრე მეორე ოთახში გავა, მე გადავები ძმა. წონა მაქვს, აი Redzerg-ს სუბუქი ბიჭია, აი ხა. ტანი და რაღაცა. წონა მაქვს, ვერ შევასკდე გავლეწავ. ასლან. ახელდებული სხვა. სუ ვიღადავები ხა მაგას. არა არა ეხა ძმას ძმეს ვერაცვალ ეხა გადაობა გადაობა კაცმა თავისი აზრი დააფიქსირა კაცს მაგას იკეფოს და ვღათაო აღებული ზღვა მევასება რა კაცია ბიჭო აჰჩი სად არა ყავს აკლაშ ვარდი ეხლა აა ხცვა არაფერი არ თქვია კაცს რას ლაპარაკო ცუდი ატო უნდა ეთქო ცუდი არც არავის არ აქვს სათქმელი ჩემზე ძანსვენაცოლი. ვღადაო ბიჭო რა. და რამდენი ირაპარაკა ბიჭო, აი აქედა რომ შემოუვარა ეს. აკარი კაცია ბიჭო. აჰ. ამასობაში არაფერს არ აგდებს თან. გაუმარჯეს, გაუმარჯეს. ო! ო! نيكოლოზი დავაგდე. ანუ نيكოლოზ ალისონი. ცუდი როეთქო რას გაუკეთებდია. დაუწყევლით.